ქართული ოცნება 5 აგვისტოს აქციისთვის ემზადება. მოსახლეობასთან შეხვედრები ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს. დემონსტრაციის წინ კოალიციის ლიდერები სხვადასხვა რაიონში ჩადიან და იქ მცხოვრებთ საკუთარ საარჩევნო პრიორიტეტებს აცნობენ. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების მორიგი აქცია 5 აგვისტოს ბათუმში, ანბანის კოშკთან, საოცრებათა მოედანზე გაიმართება. განწყობა არის არაჩვეულებრივი. პრაქტიკულად ნამდვილად ვიცი, რომ 80% აჭარის მოსახლეობის არის ივანიშვილის მხარეზე, სულილებების მხარეზე და სრულიად გამწარებული არიან იმით, რაც ხდება დღეს აჭარაში.